სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი ყველას გილოცავთ მზობის დიდ დღესასწაულს მზობა ეს არის ის დღე როცა უფალი ჩვენი იესო ქრისტე ზეიმით შედის იერუსალიმში ზის ვირსა ზედა და მთელი ხალხი ხვდება მას და ადიდებს ოსანა ძესა დავითისასა ურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა მე მინდა დღეს გესაუბროთ იმის შესახებ თუ რა არის დიდება ადამიანისა წინაშე ღვთისა და წინაშე ადამიანთა როცა ერი ადიდებდა უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს წერია სახარებაში რომ მაცხოვარი სტიროდა იმიტომ რომ ის ხალხი რომელიც დღეს ადიდებდა და უგალობდა უფალს ოსანა ძესა დავითისასა რამდენიმე დღის შემდეგ იგივე ხალხი იყირებს ჯვარსაცვით იგი ასეთი სვალებადია ადამიანი მე მინდა დღეს შევეხო ცხოვრებას ერთი დიდი ადამიანისა რომელიც ცხოვრობდა ინდოეთში და თქვენ ალბათ წაკითხული გაქვთ მისი ცხოვრება ეს არის სუნდარსინგი სუნდარსინგი იყო ინდუისტი მაგრამ მას არ აკმაყოფილებდა ინდუისტური რელიგია მან წაიკითხა სახარება ბიბლია და დაწვა ესაც არ აკმაყოფილებდა მან მიმართა მუსულმანურ რელიგიას ესაც უარყო და ბოლოს სუნდარსინგმა გადაწყვიტა თავის მოკვლა მათი სახლის ახლობლად იყო რკინიგზის ლიანდაგი და იქ უნდოდა გასულიყო და გაგებოდა მატარებელს და როცა ელოდებოდა ღამე იმ სას როცა უნდა ჩამოეღო მატარებელს რამდენიმე ხნის წინ რამდენიმე წუთის წინ მან იხილა შუქი ნათელი მას ეგონა რომ მოსამსახურე ვიღაცა ადგა და ანთო შუქი ეს შუქი თანდათან ძლიერდებოდა და მან დაინახა უფალი იესო ქრისტე
vinaharul, da miroar Hriste robil sa cel zdevniu. Samohda sa tvolidam, vivarda tavis mamasta, da utkhra me ekhla vinahe matskovariu, me var Hristianiu. Mama se gona rom avam tqopia upe, psikiurat. Shen ariqavi oro Biblia dasvio. Magram sundarsiki tqise didga tavis Hristianu satsqisebze sarzmudoebaze. Da mama imdenat განრისხებული იყო თავის შვილზე, რომ უბრძანა მოსამსახურებს, რომ საჭმელი აჭამეთო და საჭმელში ჩაუყარეთ საწამლავიო. Მე არ მინდა ასეთი შვილიო. Martlas chaukare satsamlavi tsavida sakhridan da gzashi davarda is miqvanes ert-ert monastershi da umqurnales da gadarchides da imis shemdeg man daiqo chadageba. Mă ratom, mă gaxenept, mis, ce sahem, masafs, kadageba, zobis, desastauze, ertheu mas, ekithebian, romteli, halfi, uke, Europa, sicilor de mas, Celi soplio shergislobs kadidebso da nutushen ardageba da grznoba siamatis da man moukona aseti magaliti rotsa upali chedi Yeso Khriste chedioda Vir zemcidomi Ierusalimshi khalkhi shchrida totebs ikhdida tansatsmels da ugebded im virs romelis romelsats unda gaeulo im tansatsmels. Da, Sundarsiki ambobs, Isenio, ugebde naravirsu, aramedimas, vins, masse icidau. Da, iamitom, mec, tavisi, tavi, virsi, adara. Mec, esavaru. Ispirut privarvo, romelze supadiao, amitom, khalkhis keba, da dideba, araper nos chemtvisvo. Ai es unda gvaxodes, chven, rotsa chven, gvakheben, vadideben, chven ki ar gvakheben. Aramet upal sakeben, upal sadideben, romelis chenshia. Es aris udidesi dresastaudi da histotebi bza, es aris simbolo zlierebisa, simbolo ganakhrebisa, da es
unda chevnakhod teli tsris gamalobashi qelas gilosav tavdidebul dresasaus da bolos es romelsas darkes indoetis motsikuli tsavida udabnoshi da ik daikarga i gardaitsvela es იგი ცხოვრობდა მეოცე საუკუნეში. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა მოგცეთ მადლი, ღმერთმა მოგცეთ ძალა სულიერი და ფიზიკური. დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანას ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. აი ჩვენ ყოველდღე ვთხოვთ უფალს მშვიდობას და კაცთა შორის სათნოებას. უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა ვადიდოთ უფალი, ჩვენ უნდა ჩვენი ცხოვრებით უნდა შევქმნათ ჯვარი სწრაფვა ღვთისაკენ, ვერტიკალი და სწრაფვა ხალხისაკენ, ჰორიზონტალი. აი ჩვენი ცხოვრებით შეიქმნება ჯვარი. ბედნიერია ის ადამიანი, რომელიც ქმნის ამ ჯვარს. სიყვარულის წმენა და სწრაფვა ღვთისაკენ და სიყვარული ადამიანების. ჯვარი გეწეროთ, ყოვლო წმინდა სამებამ დაგლოცოთ თქვენ და სრულიად საქართველო. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. დღეს ილოცება საქართველოს უშუს ეროვნული ფედერაცია, ასევე დღეს ილოცება ჯგუფი, რომელიც მიემგზავრება იერუსალიმში ღვთაებრივი ცეცხლის ჩამოსატანად. საქართველოს შეიარაღებული ძალების აღმოსავლეთის მიმართულების მართველობა და საინჟინრო ბრიგადის პირადი შემადგენლობა მიემგზავრება, ესწრება დღეს წირვას. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, მშვიდობა მოგცეთ უფალმა და მშვიდობით დაგაბრუნოთ სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ.